სხვადასხვა ადამიანის ურთიერთობაზე აგებული პერფორმანსი მაყურებელსა და მსახიობებს შორის დაახლოების მიზნით იმისთვის რომ საკუთარი თავი და ერთმანეთი უკეთ გაიცნონ და ჩვენს გაგვაცნონ ბრაზილიელი ხელოვანი მსახიობი რეჟისორი აუდიოვიზუალური ენისა და ტექნოლოგიების გამოყენებით აწარმოებს ჰიბრიდულ კვლევას და სვავს კითხვას კატაა ადამიანი ანუ რამდენად მყარია ადამიანის იდენტობა როდრიგო ფიშერის მეორე ექსპერიმენტი ახმეტელის თეატრის სცენაზე Performance მხოლოდ ერთი იდეა არ აქვს. ეს არ არის მხოლოდ სიყვარულზე. თუმცა რა თქმა უნდა სიყვარული აქაც უმნიშვნელოვანესია. სპექტაკლი უნივერსალურია. მხოლოდ ერთი ქვეყნისთვის არ დაგვიდგამს და სწორედ ამიტომ სახელწოდებაც მსოფლიოსთვის მარტივად გასაგები შევარჩიე. სოციალური, ფილოსოფიური და ინტერნაციონალური ხედვით ანტონინ მარტომ პიესა შექმნა. წერაში დრამატურგთან ერთად რეჟისორი და ოთხივე მსახიობი იღებდა მონაწილეობას. პიესა არის რეალურად დაწერილი თვითონ მსახიობების. ამ შემთხვევაში მისი 80% არის რეალური ცხოვრებისეული ფაქტები და ისტორიები. ანუ ეს არ არის ამითაც კიდე გამოირჩევა ამ ტიპის თეატრი, რომ ეს არ არის ძალიან გამოგონილი. არის რა თქმა უნდა რაღაცა დრამატურგიული ხარგა, რომელსაც რეჟისორი მეყვება, მაგრამ ძირითადში ეს არის სიმართლე და მხოლოდ სიმართლე. იმპროვიზაციით მსახიობების რეალური და მოგონილი ისტორიებით დამსხვრეული ჩარჩოები, აუდიოვიზუალური ენისა და ტექნოლოგიების გამოყენებით შექმნილი თანამედროვე პერფორმანსი 2+2 უდრის 2-ს. ახმეტელის თეატრის სცენიდან 21 საუკუნის ერთ-ერთ მთავარ იდენტობის პრობლემას ეხმიანება. ეს ყველაფერი არის, მე მგონი, თავისუფალ ხალხზე. ხალხზე, რომელსაც მთელი ცხოვრება რაღაცის თქმის უფლება არ ჰქონდათ. რაღაცის გამო თავს იკავებ. აი პირადად მე მაგალითად ანდრიას მეუღლე ვარ და ერთ დღესაც აღმოვაჩენ ჩემ თავში რომ მე ვარ კატა. აი გაგეცინა. აი ეს ეცინება ყველას რა. ეს ყველაფერი ცინიზმის და დაცინვის და ძალადობის წინააღმდეგ. ვერ ნახავთ რამე კლასიკურ ნაწარმოებს ან რაღაც დადგმულ პიესას. საინტერესოა იმით რომ აქ შეხვდებით ორ სხვადასხვა ადამიანს და სწორედ ორი სხვადასხვა ადამიანის ურთიერთობაზე არის ეს პერფორმანსი. ჩვენ ვცდილობთ უფრო კარგად გავიცნოთ ერთმანეთი, მიუხედავად იმისა რომ მეგობრები ვართ. აღმოჩნდება რომ არც ისე კარგად ვიცნობთ ერთმანეთს. შემოქმედებითი ჯგუფის მიზანი მიღწეულია. წარმოდგენაში მაყურებელი აქტიურად ჩაერთო და კითხვას, არის თუ არა 21 საუკუნის ადამიანი თავისუფალი ნების მატარებელი არსება, ბევრი მათგანისთვის პასუხი პერფორმანსის მსვლელობის დროს გაეცა.